რელიგიური ექსტრემიზმი და თავდასხმა დამოუკიდებელ ტელეკომპანიაზე. გადაცემა ბარი არის მსროლობისას ტელეკომპანიის შენობაში და შემდეგ ეთერში მალხაზ გულაშვილის ორგანიზაცია სახალხო მართლმადიდებლური მოძრაობის და მართლმადიდებელ მშობელთა კავშირის წარმომადგენლები და სასულიერო პირები შეიჭრნენ. მათ ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს ტელეკომპანიის ჟურნალისტებს და კავკასიის გენერალურ დირექტორს. კავკასიის პირდაპირ ეთერში საზოგადოების წარმომადგენლები და სახალხო მართლმადიდებლური მოძრაობის ლიდერები გამოხატვის თავისუფლებაზე მსჯელობდნენ. რა ხდებოდა ტელეეთერში და ტელევიზიის გარეთ სოფო ხუციშვილი დეტალებით. ეს ადამიანები არიან თუ არა ესენი ფაშისტური დაჯგუფებები და მე მინდა ხალხო ნარა გეუდარიას როგორ ყოფილ სახალხო გამცველს კითხო და მისდეს ამას შეფასება რა ვიტყოდ ხალხო ნარა ეს აი აი რა ხდებოდა იმის მერე ხო იმის მერე რა ხდებოდა როგორ შეგიძლიეს როგორ ხალხოს როგორ დედას იყოს აი ესე მშვიდე და უყურებდეთ ამ ყველაფერს თქვენ და თქვენი მოძრაობა რომელიც ძალადობა საყოციელებს ქრისტეს სახელით დაპირისპირება ტელეკომპანია კავკასიის ეთერში გამოხატვის თავისუფლებაზე მსჯელობას მოჰყვა. დებატები ჩხუბში მაშინ გადაიზარდა, როდესაც გადაცემის სტუმრების ნაწილმა სტუდია პროტესტის ნიშნად დატოვა. გარეთ გასულებს კი მართლმადიდებელ მშობელთა კავშირისა და სახალხო მართლმადიდებლური მოძრაობის წევრები დახვდნენ და ფიზიკურად გაუსწორდნენ. მუხტარში გადაცემის წამყვანმა სახალხო მართლმადიდებლური მოძრაობის ხელმძღვანელი მალხაზ გულაშვილი დაადანაშაულა. გადაცემის სტუმრებზე თავდასხმა სარეკლამო ჭრის დროს მოხდა. ხმაურზე გარეთ ბარიერის სამყვანი და ტელეკომპანიის თანამშრომლებიც გავიდნენ. ამ დროს კავკასიის ეზოში სასულიერო პირები მართლმადიდებელ მშობელთა კავშირისა და სახალხო მართლმადიდებლური მოძრაობის წევრები იმყოფებოდნენ, რომლებმაც ტელევიზიის თანამშრომლებს ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს. ვიღაცა წამოვიდა საცემრად, ან რაღაც ხელი უნდა გაეტყა თუ რაღაცა ავეფარე. ის შემდეგაც მოხდა ხელი მე. დაიწყო ჩხუბი და გამიგდეს ორ მანქანა შუა. ნაცემია დავით აქუბარდიაც ტელეკომპანიის ხელმძღვანელი კავკასიაში მომხდარი და რამდენიმე წუთში მივიდა. ფიზიკური შეურაცხყოფა მას ეზოში შეკრებილებმა მიაყენეს. აი ბიჭები უყარო იდგნენ. მე ეხა დაურეკე რა ხდება ეთერში რატო არ ავარჩიეთ. გარე ჩხუბი არის. მომედი მანქანე და ვიღაცა მაღალი შემდეგობარია სხვა ჩვენს. ის ეურებოდა ბიჭები ვეს. არა ჩემ არა. ჩემი შეურებოდი. ეთი დავის კარების გაღება მინდოდა და რატო არ ჩაუშალეთო გადაცემაო. გავკითხე ვინ ახა რა გინდა მეთქი. დაიწყო გინება და დაიწყო 15 კაცი გვიწყამდა რა. ყოველ შემთხვევაში ეს ბიჭია ყველაზე უფრო დაზარალებული აქა. ხო და რა საშინელება მოხდა? არის იქაც დიდი ჩხუბი იყო წეოკობა. გარეთ დაწყებული ჩხუბის პარალელურად ხმაური იყო სტუდიაშიც. ტელეკომპანიის შენობაში მართლმადიდებელ მშობელთა კავშირის სახალხო მართლმადიდებლური მოძრაობის წევრები და სასულიერო პირები შეიჭრნენ. მათი დაწყნარება საპატრულო პოლიციამ სცადა დაკავებულია რამდენიმე აქტივისტი. მოგვიანებით ტელეკომპანიაში მივიდნენ ოპოზიციის წარმომადგენლები, რომლებმაც მომხდარი გადაცემის პირდაპირ ეთერში დაგმეს. დღეს კი გადაცემის მზადების დეტალები გაირკვა, როგორც ნინო ჯანგირაშვილი აცხადებს, გადაცემამდე ის მალხაზ გულაშვილს შეუთანხმდა, რომ თანამოაზრებით არ მოვიდოდა, რადგან მათი რადიკალის მიმართ გამომდინარე მსგავსი განვითარება მოსალოდნელი იყო. ჯანგირაშვილი მოითხოვს, რომ დაკავებები არამასობრივი, არამედ სამართლიანი იყოს. პირდაპირ უთხარი, რომ მალხაზ ძალიან ხო უზრუნველყო, რომ აქ არ მოვარდნენ მართლმადიდებელ მშობელთა კავშირის წევრები, რომლებიც შემოდიან შენს დაქვემდებარებაში.
რომ არ მოხდეს ექსცესები, იმიტომ რომ აქ ყოს განსხვავებული აზრის მქონე სტუმრები, რომლებიც ვიცი რომ თქვენთვის და ამ ჯგუფისთვის მიუღებელია. მალხაზ გულაშვილი, მე ადამიანურად და საქმიანად და ყველანაირ გაგებით შენ პირდა. რომ ის მოახერხებდა იმას, რომ არ მოსულიყო მართლმადიდებლო მშობელთა კავშირი აქ და არ აეტეხა სკანდალი. მან ეს პირობა არ შეასრულა. მოხდართა დაკავშირებით ჩვენება სამართალდამცველებს კავკასიის თანამშრომლებმა უკვე მისცეს. დღეს დილიდან კი ტელეკომპანია მაუწყებლობა ჩვეულ რეჟიმში განაგრძო. ტელეკომპანია იმედის სოლიდარობას უცხადებს ტელეკომპანია კავკასიას და დამოუკიდებელ ტელევიზიაზე რელიგიური ექსტრემიზმის თავდასხმას კატეგორიულად გმობს. ჩვენთვის მიუღებელი ამომხდარი ფაქტი და მოუწოდებთ ყველა ორგანიზაციას თავი შეიკავონ მედიაზე აგრესიისგან, მით უმეტეს რელიგიის და რწმენის სახელით. და დღის სხვა სიახლეები: რუსული მართლმადიდებლური ტერორიზმი და პროვოკაცია, რომელსაც მართლმადიდებლობასთან არანაირი კავშირი არ აქვს. საზოგადოების წარმომადგენლები რელიგიურ ექსტრემის გმობენ და მომხდარის უკან რუსულ კვალს ხედავენ. შეფასებები კავკასიის პირდაპირ ეთერში განვითარებულ მოვლენებზე ნახეთ ზურაბ ხვისტანის სიუჟეტში. მსახიობმა ნინო ბურდულმა ტელეკომპანია კავკასიაში მომხდარი უპრეცედენტო დაპირისპირება პირდაპირ ეთერში ნახა. ქრონიკასთან საუბრისას ბურდული ამბობს, რომ საზოგადოებამ პროვოკატორთა ჯგუფი ერთხმად უნდა დაგმოს. მე ძალიან ეჭვმევარება, რომ ის ადამიანები, ვინც გუშინის პროვოკაცია მოაწყო, რაღაცნაირად რელიგიასთან იყვნენ დაკავშირებულები რა. თუ ისინი დარწმუნებულები არიან, რომ მართლები არიან, რა თქმა უნდა, ყველას აქვს უფლება იბრძოლოს თავის სიმართლისთვის, მაგრამ ამისთვის არსებობს არაჩვეულებრივი იარაღი, სიტყვა და არაშეურაცხყოფა, კანონის დარღვევა. საზოგადოების ერთი ნაწილი მომხდარს ექსტრემიზმის კვალიფიკაციას ანიჭებს. წერალი ლაშა ბუღაძე ამბობს, რომ რელიგიური ექსტრემიზმი საზოგადოებისთვის დამღუპველია. ეს კიდევ უფრო გააღრმავებს იმ დაუნათლებლობას, რომელიც სამწუხაროდ არის ქართულ საზოგადოებაში, თუნდაც მხოლოდ რელიგიური საკითხების მიმართ, და მეორეც ერთი, ეს გააღრმავებს ძალიან საშიშ ვნებებს. ჟურნალისტი ქეთი იგნატოვა კოლეგებზე თავდასხმას მიუღებლად მიიჩნევს და ხელისუფლებისგან დამნაშავეთა დასჯას მოითხოვს. მისი თქმით, პროვოკაციის მონაწილეებს მართლმადიდებლობასთან არანაირი კავშირი არ აქვთ. წერალი ლაშა ბაქრაძე კი ულტიმატუმს ქართულ ეკლესიას უყენებს. საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესია ერთხელ და საბოლოოდ უნდა გაემიჯნოს ასეთ ექსტრემისტულ ჯგუფებს, რადგანაც ეს ადამიანები, მე ვფიქრობ, სერიოზულად ზიანს აყენებენ საქართველოს ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს ინსტიტუციას, ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიას. ეკლესიის სახელი, სარწმუნოების სახელი, ხაც ამოფარებული ჩემზე ვიღაცა რიგითი ხულიგნები გამოიყენებენ მორალურ, ფსიქოლოგიურ ზეწოლას, ან მით უმეტეს ფიზიკურ ძალას, ეს მგონია რომ უკვე აბსოლუტურად სწდება რელიგიის ფარგლებს და გადადის ელემენტარულ ხულიგნობაში. ქრონიკასთან საუბრისას მომხდარის რუსულ კვალზეც საუბრობენ. ისტორიკოსი სიმონ მასხარაშვილი მიიჩნევს, რომ მომხდარი რუსული მართლმადიდებლური ტერორიზმის ქართული გამოძახილია. რუსული ფაშიზმი, რომელიც გულისხმობდა და გულისხმობს სპეკულირებას მართლმადიდებლობით და რომელიც გულისხმობს მართლმადიდებლობის დროში ტერორიზმს. იგივეზე მეტყველებს მათი გერბი, წითელ ბოლშევიკურ სისხლიან ფერზე გამოსახული ორთავიანი რუსეთის იმპერიული არწივი, რომელსაც ხვათაშორის ფრთები დაშტრიხული აქვს საბჭოთა საქართველოს დროინდელი საქართველოს დროშის შტრიხებით. საზოგადოების წარმომადგენლები კავკასიის ეთერში მომხდარ ფიზიკურ დაპირისპირებას თავისუფლების შეზღუდვად აფასებენ და დამნაშავეთა კანონის ფარგლებში დასჯას მოითხოვენ. მომხდართან დაკავშირებით საზოგადოების ნაწილი სპეციალური განცხადების მომზადებასაც გეგმავს.